თუშეთს თითი აგვეთქმება შეიძლება რომ ხოლმე ხოლმე რა თქმა უნდა ეს თავის თეთრ რა და სხვა რაიონებიდან ჩამოგივიდა ეს გეთკავატორები და არც ხო ნურია მაგარი ტექნიკა მაგარი რამე და შეგვიშალა ხელი 3-4 ჰექტარი. მოგესმება დაიწყო ტექნიკის გადანაწილების პროცესი. ამ ეტაპზე ჩვენ კახეთის რეგიონს გადავიცით 54 ერთეული ტექნიკა. მელიორაციის თვალსაზრისით ეს რეგიონი ერთ-ერთი ყველაზე მაღალ პრიორიტეტულია და შესაბამისად ჩვენ ბევრი პროექტი გვაქვს, როგორც დაგეგმილი, ისე დაგეგმავი უკვე ინიცირებული რეგიონში. ასევე მნიშვნელოვანია სატუმბის სადგურები, რომელიც მათ წლევანდელ სეზონს მოუსწრო და ეს მისასალმებელია ნამდვილად, იმიტომ რომ 10 სატუმბის სადგურია, რომელიც არის მობილური, ხდება მათი გადაადგილება და შესაბამისად წყავს ვაზრით ყველგან, სადაც ამის შესაძლებლობა ფიზიკურად არის და ვიდა თქვა, რომ წელს განსაკუთრებული სურათი გვაქვს და მნიშვნელოვნად არის უკვე წყავს ვიმყოფები ფაქტობები დასმული. წლების განმავლობაში გახსოვთ, პრაქტიკულად სარწყავი სისტემები და მელიორაციის სისტემები მთლიანად ნადგურდებოდა კომუნისტების შემდეგ, არც ერთ მთავრობას არ უსრუნია აბსოლუტურად კახეთის რეგიონში სარწყავი სისტემების აღდგენის საკითხთან დაკავშირებით. ჩვენი პრიორიტეტი ხელისუფლებაში მოსვლისთანავე მიზნად დავისახეთავთ თქვით, რომ ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ინვესტიციები სწორედ სოფლის მეურნეობაში განვახორციელებდით და დღევანდელი დღე ნათელი მაგალითია იმის, რომ რეგიონს გადმოეცა დამატებით კიდევ რამდენიმე ათეული ტექნიკა, რომელიც მოემსახურება მელიორაციის სისტემის გაუმჯობესებას. ამასთან ერთად 10 ტუმბო არის რეგიონში გადმოცემული, რომელიც უშუალოდ დღეის მდგომარეობით უკვე 9 ტუმბო მუშაობს და მეათე სწორედ ახლა საზეიმოდ გვინდა რომ გავაცილოთ ამ ეზოდან, რომელიც მოემსახურება ასევე იმ ფერმერებს, რომელსაც მორწყვა უნდა და ფიზიკურად თავის ნაკვეთებს იმიტომ ვერ წყალდნენ, რომ საშუალებები არ იყო. ამასთან ერთად მიმდინარეობს აღდგენა, რეაბილიტაცია მთლიანად სარწყავი სისტემების, რაც მიმაჩნია, რომ რამდენიმე წელიწადში აბსოლუტურად სხვა შედეგი გვექნება რეგიონის მასშტაბით მოსავლის ზრდის თვალსაზრისით.